იანვრისპიროსავე დღეებში ჩვენს მთიანეთში მოზარდთა ბანაკი გაიხსნება. მშვენიერი ახალგაზრდობა ჩამოდის, განათლებული, ჭკვიანი, მისწრაფებული, სპორტულად ჩამოყალიბებული და გონებრივად წინ წასული. აი ამ ახალგაზრდობას მოემსახურება ასევე მშვენიერი პედაგოგთა კოჰორტა. მინდა ყველა მათი ამ პედაგოგების სახელები გეითხრათ, მშვენიერი სახელები: გურამი, ანა, ქრისტეფორე, ქეთო, ნიკა, ანასტასია, დავითი, თეკლა, ნინო, გაბრიელი, სალომე და კახა. თქვენ მოგვართავთ, ჩემო ძვირფასებო. აქ ძალიან დიდ სკოლას გაივლით თქვენ. უკვე ცოდნაც გაქვთ საკმარისი, გეხმარებიან მომზადებაში. ის, რაც აქ მოხდება, იქნება თქვენი ცხოვრების რაღაცა კარგი მშვენიერი ბიძგი იყოს და მერე შემდგომში გააგრძელოთ ეს საქმიანობა თქვენს მომავალ შრომაში. გახსნათ თქვენი კლუბები, სახელოსნოები და სხვაგვარი და შეეშალოთ მოსწავლე ახალგაზრდებს დაწინაურდნენ ამა თუ იმ საქმიანობაში. გილოცავთ ახალ წლის მოსვლას და განსაკუთრებით გილოცავთ იმ მშვენიერ საქმიანობას, რომელსაც თქვენ აქ გასწევთ. წინასწარ გიხდით მადლობას.